მოგესალმებით გადაცემაში კლიმატი ახლა სანსუსის სასახლის ბაღებიდან, რომელიც გერმანიის ქალაქ პოსტდამში მდებარეობს. იგი მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია და მას სულ უფრო დიდ საფრთხეს უქმნის კლიმატის ცვლილება. გვალვა, სითბური ტალღები და ძლიერი წვიმები თავის დახს ასვამს ამ ისტორიულ ლანდშაფტს, რომელიც 300 წლისაა. საინტერესოა, გაძლებს თუ არა იგი კიდევ 300 წელი. Სწორედ ამ ამბავს მოგიყვებით სულ მალე, თუმცა ჯერ გადავხედოთ კლიმატის ცვლილების მონიტორინგის თანამგზავრული სისტემის კოპერნიკუსის ბოლო მონაცემებს. Global დონეზე აგვისტოს თვე ყველაზე ცხელი გამოდგა. მთელი თვის განმავლობაში ჰაერის ტემპერატურა 0.7 გრადუს ცელსიუსით აღემატებოდა 1991-2020 წლების საშუალო მაჩვენებელს. ყველაზე ცხელი იყო ზოგადად მთელი ზაფხული ივნისიდან აგვისტოს ჩათვლით. აგვისტოში სითბურმა ტალღებმა გადაუარეს პორტუგალიას, იტალიას, საფრანგეთს, ჩრდილოეთ აფრიკასა და ამერიკის შეერთებული შტატების მთელ ცენტრალურ და სამხრეთ ნაწილს. სითბურმა ტალღებმა ოკეანესაც დაარტყა. ეს გრაფიკი აჩვენებს, თუ როგორია გლობალურ დონეზე ზღვის ზედაპირის დღიური ტემპერატურა ყოველ წელს. გასული საუკუნის 80-იანი წლების დასაწყისიდან მოყოლებული ზრდა მიმდინარეობს. Tumca tu 2023 წლის წითელ ხაზს დავაკვირდებით, 9 გრადუსით უფრო ცხელოდა, ვიდრე გასულ წლებში. ეს კიდევ ერთი ახალი რეკორდია. გადავინაცვლოთ ანტარქტიდაში, სადაც ზამთარია. რუკაზე ჩანს, რომ ზღვის ყინულის კონცენტრაცია საშუალოზე დაბალია დიდ ფარდობებზე, რომლებიც წითლად არის შეფერილი. Იქაც აგვისტოში რეკორდულად დაბალი იყო ზღვის ყინული საფარის გავრცელების არეალი. ევროპაში მრავალი ასეთი ისტორიული ბაღი და სასახლეა, რომლებიც ისე აშენდა და გაშენდა, რომ საუკუნეებს გაუძლოს. მაგრამ რამდენად გაუძლებენ ისინი კლიმატის ცვლილების დაჩქარებულ ტემპს? მე-18 საუკუნეში ეს ფრიდრიხ მეორე დიდის საზაფხულო ადგილსამყოფელი იყო. რუსიის მეფე მას სანსუსი, უზრუნველი ადგილი უწოდა. მაგრამ დღეს აქ, სადაც წელიწადში მილიონი ტურისტი მოდის, საზრუნავი საკმაოდ ბევრია. ხოლო კლიმატის ცვლილების გამო თავსატეხი კიდევ უფრო გართულდა, ამბობს ამ ბაღის დირექტორი მიხაილ როდე. Wir spüren hier die Auswirkungen des Klimawandels. დაახლოებით 10 წელია უკვე ვგრძნობთ აქ კლიმატის ცვლილების გავლენას, მაგრამ ბოლო 6 წელი ყველაზე მძიმე გამოდგა. წვიმა ნაკლებად მოდის, სიცხე გვაზიანებს. ნიადაგი გამოშრა შიდა წყლისგან. აღარ ტენიანდება. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის შედეგად ხეები გვექცევა. მიწისქვეშა წყლის დონის კლების გამო ხეები უფრო მგრძნობიარე გახდა სოკოსა და მწერების მიმართ. თუ კი 20 წლის წინ წელიწადში რამდენიმე ათეული ხეხმებოდა, ახლა რამდენიმე ასეული ხმება. კონსერვაციის სპეციალისტმა კატარინა მათიამ სარწყავი სისტემა დანერგა, რაც ადრე წარმოუდგენლად ითვლებოდა ისტორიული ბაღისთვის ისეთ საკმაოდ ნესტიან ქვეყანაში, როგორიც გერმანია. ასეთ გაშლილ ადგილს, როგორიც აქაურობა, ახლა მუდმივად ვრწყავთ და ამან გაამართლა. აქ ექსპერიმენტებსაც ატარებენ და ბუნებრივი ტყეპარკიდან მოტანილ ნერგებს რგავენ, ნაცვლად სათბურიდან მოტანილი ხეებისა, როგორც ადრე ხდებოდა. იმიტომ რომ თუ კი ნერგი ბუნებრივ გარემოში გადარჩა, იგი უკეთ გაუძლებს გვალვასა და სიცხეს. იმედი გვაქვს, რომ ეს ხე აქაურობას უკეთ შეეგუება, ვიდრე ის ხე, რომელიც სათბურიდან მოიტანეს, სადაც მას სასუქით და წყლით ამდიდრებენ, რათა მერე აქ უკეთ გაიხაროს. როგორც კონსერვაციის სპეციალისტი კატრინ ლანე განმარტავს, სანსუსის ზოგიერთ სასახლეს ახლა უფრო ექსტრემალური ამინდი აზიანებს, განსაკუთრებით მაღალი ტენიანობა, რომელიც ავეჯსა და კედლების საფარს აფუჭებს. ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია, როდესაც ნამის წერტილი იცვლება, წვეთები კედლებზე ჩამოდის, კუთხეებში ობიედება, როდესაც მასალა იშლება და წყდება მიმაგრების ადგილს. ამ ყველაფერს კლიმატის ცვლილება იწვევს. ბოლო 10 წელიწადში ამ ადგილის მენეჯერებს სულ უფრო უჭირთ ამ საგანძურის კონსერვაცია იმ სახით, როგორითაც პრუსიელი სამეფო ოჯახი ტკვებოდა. ლანდშაფტის შეცვლა არ შეიძლება. ხეები, ბილიკები და წყალსადენები ისევე უნდა დარჩეს, როგორც დიზაინერებმა ჩაიფიქრეს. არის იმედი, რომ ეს შესაძლებელია. თუ ადაპტაციის ყველა სტრატეგიას გავატარებთ და ასე დავრგავთ ტყის მცენარეებსა და ხეებს, მაშინ შევძლებთ ძირითადი სტრუქტურის შენარჩუნებას. As you can see, it's going to როგორც ნახეთ, ძალიან დიდი პრობლემაა ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვა და შენარჩუნება პლანეტის დათბობის ფონზე. უფრო მეტის წაკითხვა ევრონიუსის ვებგვერდზე შეგიძლიათ მომავალ შეხვედრამდე.